მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ჩემს არხზე, ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. ორი მიკროსამყარო, თქვენ და ის. შედარება. ნახოთ აბა. Ადამიანი მიკროსამყაროა. ყველა ადამიანი არის განუმეორებელი ინდივიდუალური და განსაკუთრებული მიკროსამყარო. აბა ვნახოთ. თქვენ და კონკრეტული პიროვნება, ვიზედაც ფიქრობთ. Როგორი სამყარო აქვს მას, ხო? Როგორი ბუნება, როგორი სული, როგორი აზროვნება, როგორი მენტალური მდგომარეობა. Და თქვენც. Აგრეთვე თქვენი სული, თქვენი აზროვნება, თქვენი ფსიქოლოგიური აი მენტალური მდგომარეობა და შევადაროთ. Თქვენი და მისი. Თქვენს წინაშია ტარო რაიდერი, ორი დასტა. ერთდროულად გაიშლება თქვენთვის და მისთვის. ერთდროულად. Კარგად აღჩეხოთ. Ნახოთ, ჯერ თქვენზე ნახოთ, თქვენი მიკროსამყარო. Რა ხდება თქვენთან, როგორ ხედავთ ახლა ტარო, როგორ ხედავთ თქვენ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენი ყუთის ადამიანი ვიზედაც ვსაუბრობ. Აბა როგორ ხედავთ თქვენ. Თქვენ ხედავთ ახლა რაღაც დასევდიანებულს, განერვიულებულს, ფიქრიანს. Და ფიქრობთ, რა ხდება ის ჩემ თავს. ამარკანის მიხედვით გეტყვით. ისეთი არც არაფერი, ყველაფერი კარგად იქნება. Უბრალოდ თქვენ უდგებით აი ამ საკითხს ძალიან გრძნობიარეთ. Ეს არის ძალიან სენსიტიური თემა თქვენთვის. Თქვენი ბუნება, თქვენი ხასიათი. თქვენი ბუნება, თქვენი ხასიათი. Ძალიან მერყევი ხასიათი გაქვთ. ორბუნებოვანი ხართ, ორბუნებოვანი. Აბა ნახოთ, ერთი ბუნება როგორია თქვენი, ერთი ხასიათი. О, ძალიან ამბიციური, ძალიან მიზან დასახული. თქვენი მიზნის მიღწევისთვის, აი ძალიან თებს გადადგავთ, თებს. Ბევრი მოწინააღმდეგეები გყავთ. Ამ მოწინააღმდეგეებს ყველას მოცელავთ, ასე ვთქვათ, და თქვენსაც გაიტანთ მაინც, მაგრამ ძალიან დიდი ძალისხმევით, ძალიან დიდი ენერგიის ხარჯვის ფასად. Ეს ერთი ბუნება, მეორე ბუნება. Თან აქვე მინდა ვთქვა, რომ ძალიან დიდი სიყვარული შეგიძლიათ. Ძალიან დიდი სიყვარული შეგიძლიათ და აგრეთვე იცით რა არის უფრო თქვენ აი როგორ გითხრათ მატერიალურად ფინანსურად ეხლა ამჯერად ცოტა ვერ მიგდით კარგად საქმე იმიტომ რომ აი ეს თქვენი ემოციური მდგომარეობა ძალიან მოქმედებს თქვენს შემოსავლის უნარიანობაზე ესეთ აი ემოციები დიდი სიყვარული შეგიძლიათ ძალიან დიდი სიყვარული ნახოთ მეორე ბუნება რატომ ხართ ასეთი ემოციური და ასეთი როგორ იცით აი რაღაც თქვენ მიზნის მიღწევისთვის ხო ძალიან ისე იბძვით რომ შეგიძლიათ კონფლიქტშიც კი შეხვიდეთ ადამიანთან, ადამიანებთანაც კი, ადამიანებთან. იცით რა არის თქვენი გულის სავსეა სიყვარულით, მაგრამ
როცა თქვენს პირად საკითხებს შეეხება ვინმე ხო, აი მანდ უკვე იბრძვით რაღაც სასწაულად. Ძალიან იცავთ თქვენს პირად ცხოვრებას, ძალიან. Და გინდათ რომ ისე იყოს როგორც თქვენ გინდათ. Მოდით იცით რა არის, უკვე დრო არის რომ დაждეთ და დაელაპარაკოთ აი იმ ადამიანებს, ვინც ასე გეწინააღმდეგებიან, გესმით? Და აუხსნათ რომ ეს არის თქვენი პირადი ცხოვრება და თქვენ რა განერვიულებთ. Დაამშვიდეთ, დააწყნარეთ, ხო? Ეს არის თქვენი გასავლელი გზა. Da, უთხარით აუხსენით რომ დამაცადეთ ცხოვრება. Მორჩა. Ვნახოთ ალბათ თქვენი, იცით რა მაინტერესებს, თქვენი მენტალური მდგომარეობა მაინტერესებს, მენტალური დონე, აი, ინტელექტუალური ადამიანი, სამყაროსთან დაახლოებული ადამიანი, ა გამორიცხული არ არის რომ მორწმუნე ადამიანიც იყოთ თქვენ, შეიძლება ეზოთერიკოსიც იყოთ, ეზოთერიკასთან უფრო ახლოს ხართ, ვიდრე ქრისტიანულ აი ამ მოძღვრებასთან. Და შეიძლება მედიტაციურ ტექნიკასაც მშვენივრად ფლობთ, ვიზუალიზაციას და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში, ეხლა თქვენ მე რომ მიყურებთ და რომ მისმენთ, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ უფრო ეზოთერული საკითხები გიზიდავთ. Ეს არის თქვენი მენტალური მდგომარეობა. მოდით ეხლა ვნახოთ ზოგადად აი ეს ენერგოინფორმაციული ველი, რაშიც იმყოფებით. Ეხლა ამჯერად ენერგოინფორმაციული ველი. Ეს არის მთლიანად ცეცხლოვანი ენერგიები, რომელიც მიმართულია ერთი საკითხისკენ. Ეს არის სიყვარული. Ეს არის ინტიმი. Ეს არის თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება. მისკენ მიდის მხოლოდ ეს ფიქრები. Და თქვენი მიზანი არის რომ აი ამ ადამიანთან კონდეთ ისეთი ურთიერთობა როგორიც თქვენ გინდათ. აი ეს არის თქვენი საფიქრალი ამ ეტაპზე. Ვნახოთ ახლა მე მაინტერესებს, ესე იგი ჩვენ ვსაუბრობთ თქვენს მიკროსამყაროზე. ეხლა მე მაინტერესებს, როგორ რა ენერგიების ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით? ეხლა რა ენერგიების ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით? Ფრიად ნეგატიური ენერგიები, იცით რა არის ახლა, ვისთვის ეს ნეგატიურია, ვისთვის არა. მაგრამ ამის მიხედვით მინდა გითხრათ, რომ თქვენ ხართ შეპყრობილი მთლიანად აი ამ გრძნობების მორევის მიერ. გრძნობების მონა, უფრო სწორად, აი დამონებული ხართ ამ ეტაპზე თქვენ დამორჩილებული ყავხართ კონკრეტული ადამიანის მიმართ აი ამ გრძნობებს, ფიქრებს. დემონიც სხვა რა არის, ხო? ეს მართლა რქებიანი და ბეწვებიანი ის ხომ არ არის რაღაც არსება? Არა. ეს არის უბრალოდ აი ის დესტრუქციული ძალა, რომელიც ჩვენ სხვადასხვა მიმართულებით და სხვადასხვანაირად გვიმორჩილებს. ეს იქნება ყველაფერი ის, რაც არის გადაჭარბებული. გესმით? ნარკომანია, ლოთობა, უზნეობა, უწესობა, ფულის მომხვეჭელობა და მანიაკალურად ფულზე ჩაციკვლა, აგრეთვე ადამიანის შეყვარება უსაზღვროთ და აი ამ სიყვარულის გრძნობების ზეგავლენის ქვეშ მოხვედრა. აი თქვენ ხედავთ აი აქ ესეთნაირად, რომ თქვენ ხართ კონკრეტული ადამიანის მიმართ აი ამ გრძნობების ტყვეობაში. აი ასე ხედავთ თქვენს მიკროსამყაროს დღეს, აი ასე ხედავს. აი ამ ენერგიების გარემოცვაში ხართ თქვენ. მოდით ახლა მე მაინტერესებს ის კონკრეტული ადამიანი, ვიზედაც თქვენ ფიქრობთ, ხო? მოდით ვნახოთ ის კონკრეტული ადამიანი, იმ კონკრეტული ადამიანის მიკროსამყარო, ვიზედაც თქვენ ფიქრობთ და მერე შევადაროთ თქვენი და მისი აი ეს სამყაროები.
mentalul întocmareoba, soli, culi, azdrone bada interese bida qualaferi. Act kventan gamoikveta azeti martalia intelektualuri adamiani khart, upro dainteresebuli khart ezoteruli tsodnit. Ki batono magram kventan jarbobs grznobebi. Grznobebi sazin aghdegos kesis mimart. Am შემთხვევაში საუბარი გვაქვს შეყვარებული ამაკაცი. Ვნახოთ აბა კონკრეტული ადამიანის თქვენ ცხოვრებაში ვინც არის აი კონკრეტული ადამიანის მიკროსამყარო როგორ ხედავს და რო. Მისი კონკრეტული მიკროსამყარო. Მას ამოუვიდა კოშკი. Agretve, ცოტა არიყოს ფეხებზე მგიდი ადამიანი და იცით რა არის უფრო გართობა გართობაში და დღევანდელი დღით ცხოვრობს და ის მომავალზე ნაკლებად ფიქრობს. Მომავალზე ნაკლებად ფიქრობს. Აქედან გამომდინარე მას არაკლია აი ესეთი რაღაც პრობლემური მომენტები და სიტუაციები, ცხოვრებისეული სიტუაციები. Არის მოფლირტავე ტიპი, მოფლირტავე, რომლის სიტყვა მაინც და მაინც არ არის დასაჯერებელი. Იმიტომ რომ ეს არის მერყევი პიროვნება. Და არის მეოცნებე, მეოცნებე. Და კიდევ შეგვიძლია მოვიღოთ. Da, aris mekaltane. Ar ari gamoricxuli ak, rom edanebode sasmelsats. Moglet, es pirovneba, ese igi, am pirovnebis mikrosamqaro minda ekha davakhasiato, tkvens mier chapikrebuli pirovnebis. Es pirovneba aris sheundgari pirovneba, rom es dghevandeli dghit tskhovrobs, mas ara interesebs momavali, kholot dghes miigos siamovneba, dghes miigos ai is ratsats tskhovrobas tavazobs sasiamovnos da is mas saertot ara interesebs shemdeg ra ikneba. Ეს პიროვნება არის რაღაც ძალიან ისეთი ზედაპირული და არ ფიქრობს საფუძვლიანად, გესმით? Მას აინტერესებს აი ეს გრძნობები, რასაც დღეს თავაზობენ და ეს გრძნობები აუცილებლად უნდა იყოს მისთვის მომხიბლავი. მომხიბლავი. Აი ასეთი გრძნობები იტაცებს მას. Თუ ეს გრძნობები არ იქნება, მაშინ ის ძალიან დარდობს და შეიძლება ავათაც გახდეს. Მე საუბარი მაქვს გრძნობებზე, რომელიც არის მამებელი, სასიამოვნო და როგორ ვთქვა, აი სასურველი, ასე ვთქვათ, მისთვის. Ეს არის გართობა, შეიძლება ნარკომანიაც იყოს, შეიძლება ალკოჰოლიზმი. Და ვნახოთ აბა მის ირგვლივ რა ენერგიები ტრიალებს, მის ირგვლივ. Თქვენ წარმოიდგინეთ, ეს ადამიანი დღეს ძალიან ისე ხარობს აი ამ ემოციებში, ამ სიყვარულში. Კი ბატონო, სიყვარული ღმერთი თვით სიყვარულია. Საერთოდ ზოგადად პოზიტიური ადამიანია, პოზიტიური. Მისი მენტალური მდგომარეობა. Მენტალური მდგომარეობა, ეხლა როგორ გითხრათ, ეს ადამიანი უფრო დაინტერესებულია მატერიალური საკითხებით, შემოსავალი უფრო და აი სიყვარული სფერო და ну, ისეთ რა არის, სიყვარული სფეროში უფრო გამოსდის საქმე და ფინანსური ცოტა ნაკლებად. აი ფინანსურ საქმეებზე კი დარდობს. Მისი მენტალური ხარი აი ასეთნაირად არის განვითარებული, მხოლოდ მიწიერი აი ესეთი საკითხები აწუხებს და ზოგადად მის ირგვლივ ენერგიები როგორი ტრიალებს, მის ირგვლივ ენერგიები. Ძალიან ადვილად იმორჩილებენ ქალები. Ადვილად ექცევა ქალის მომხიბლავი ქალის ზეგავლენის ქვეშ. Ადვილად. Მაგრამ თუ მოვიდა აზრზე რაღაცა მომენტალურად და თუ გამოფხიზლდა ომ ტრისას და ის აღარ გაჩერდება იმ სივრცეში. Მოდით ნახოთ ახლა თქვენ ორი.
Ეხლა აქ დაგვჭირდება სხვა დასტაც. ეხლა აქ დამჭირდება აი ეს ჯეინ ოსტინის დასტა. Da bolos, vnachot abam, raz pikrops tkvenze. Raz pikrops tkvenze, vnachot. Tkvenze raz pikrops. Ez ari shekvarebuli mamakatsi, ipatono. Da, misi nabijebi ava tkvenken, misi nabijebi. Ez aris shvidianis gulebi, guli. Shvidianis guli, shvidianis tasebi, anu, shvidianis tasebi, ez aris, itzit ra, otsneba. Titkos ajagats otsnebobs tkvenze. Da, vnachot tkveni urtiertobis perspektiva, vnachot. Tkveni urtiertobis perspektiva. აქ ჩანს ესე იგი ცოტა არ იყოს სევდა რომ როგორ იქნება თქვენი ამბავი. Აი ამაზე ფიქრი ჩანს. Და ვნახოთ თქვენი ფიქრები მის მიმართ. Თქვენი ფიქრები მის მიმართ რვიანის ხმლები, რატომ ნერვიულობთ, როცა ადამიანი თქვენზე ფიქრობს? Თქვენზე ფიქრობს ნამდვილად ეს ადამიანი და თქვენ კი ნერვიულობთ რომ აი როგორ მოვიქცე, რანაირად მოვიქცე. Ну, ალბათ არის რაღაცა დაბრკოლება. Მოდით ნახოთ რა დაბრკოლებაა თქვენ შორის. Რა დაბრკოლებაა თქვენ შორის? Თქვენ შორის ეს არის ექვსიანის ხმლები. ხმლები რატო ჩანს მიგრაცია, რაღაცა გასვლა. Situațiidan titos conflict conflicti situațiidan gasvla შეიძლება ეხლა არის კონფლიქტი კონფლიქტური სიტუაცია არის ეხლა ამჯერად სავარაუდოდ აბა ნახოთ მისი ნაბიჯები თქვენკენ მისი ნაბიჯები თქვენკენ აუცილებლად იქნება მისი ნაბიჯები თქვენკენ და თქვენ ისევ შერიგდებით ჩემო კარგებო აი ესეთი იყო ჩემო კარგებო აი ეს ჩვენი საჯარო გაშლა და გაიშალა სამი სახეობის დასტა თქვენთვის ესე იგი ორი მიკროსამყარო თქვენ და ის შედარება შევადარეთ ეს ორი მიკროსამყარო ნუ რამდენადაც შეიძლებოდა აი რა ამ 20 წუთში ჩავტეულიყავი მისი გრძნობები თქვენს მიმართ თქვენი გრძნობები მის მიმართ პერსპექტივა თქვენი ერთად ყოფნის ეხლა რას ფიქრობთ თქვენ რას ფიქრობთ მასზე და საბოლოოდ ამოვიდა ის რომ თქვენ დროებით ხართ რაღაცა დაშორებული კონფლიქტურად მაგრამ ეს კონფლიქტი ყველაფერი აღმოიფხვრება დაწყნარდება ყველაფერი სიტუაცია და მისი ნაბიჯები ჩანს თქვენკენ ჩემო კარგო აი მისი ნაბიჯები თქვენკენ შეგიძლიათ ეს დაასკრინოთ ამ საკითხთან დაკავშირებით აი ესე გამოიყურება ჩვენი აი ეს გაშლა ნახეთ შეგვიძლია აი ნახეთ რა ხელა ინფორმაცია მოგვაწოდა ორმა სამმა დასტამ სამი განსხვავებული დასტა ორი რაიდერი იყო და ერთიც ჯეინ ოსტინი ძალიან საინტერესო იყო კარგი პოზიტიური დასასრულით გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ და ლაიქეთ ეს ვიდეო. ეს მოწონება აუცილებელია, აი ასეთი ვირტუალური დარო საჯარო გაშლის დროს სხვა საშუალება არ არის. უნდა გამოხატოთ თქვენი მადლიერება დაროს მიმართ. ეს მადლიერება აუცილებელია დაროსთვისაც, რომ უკეთესად იმუშაოს, ჩემთვისაც რა თქმა უნდა, როგორც სამოტივაციოდ და დაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Personalul ăsta, aros cartis gașlis, survel tatuis, tavazopt,
personalurat aros gashlas, ase vtkvat, onlineshi da informatsia videos kvemot tseria. Gadakhedet ikari mititebuli chemi telefonis nomerits. Ასე რომ გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ პერსონალურად ტარო. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მომავალ შეხვედრამდე.